Globalurat demokratiis gamozoebtan dakavshirebit qovozliuri konferentsia ukve daiqo tslevandeli sakhelzodeba konferentsiis aris nadiroba demokratiebze romsats organizebas uzebs sakartvelos universiteti aseve politikisa usaptqobisa da natsionalizmis tsentri da amori dghis gamavlobashi politikuri gadaqotilebebis mimghebni da aseve mqlevrebi da metsnierebi sheedztebian rom parto sazogadoebas gascen pasuxi tu rogor unda gaumqlavnen im gamozoe ებს რომლის წინაშეც ამჟამად დგას გლობალურად დემოკრატია და ასევე მთლიანად რეგიონი. მოგეხსენებათ, მსოფლიოში წელს 70-ზე მეტ ქვეყანაში ჩატარდება არჩევნები, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არჩევნები გეოპოლიტიკისთვის, რა თქმა უნდა, არის ამერიკის შეერთებული შტატების საპრეზიდენტო არჩევნები, რომელიც მიმდინარე წლის ნოემბერში ჩატარდება და ევროპარლამენტის არჩევნები, რომელიც სულ ახლახან დასრულდა. უკვე ისაუბრეს დისკუსიაზე რამდენიმე სპიკერმა განიხილა ის გამოწვევა, რომლის წინაშეც ამჟამად გლობალურად დემოკრატია დგას. ეს არის ავტორიტარული ძალები, რომელიც სულ უფრო და უფრო ძლიერდება და რა საფრთხეს წარმოადგენენ ისინი მთლიანად დემოკრატიაზე. ზოგადად, პრობლემები დემოკრატიზაციასთან და დემოკრატიულ რეჟიმებთან დაკავშირებით ძალიან დიდია. ანუ პრაქტიკულად მსოფლიო ეხა ერთგვარ სიტუაციაში იმყოფება, სადაც დემოკრატიებს უჭირთ და დემოკრატიებზე ხორციელდება ერთგვარი შეტევა. და ამ გადმოსახედიდან საქართველო არ არის გამონაკლისი, იმიტომ რომ საბჭოთა სივრცეზე ზოგადად რუსეთის მხრიდან ხორციელდება მსგავსი შეტევა. იმის ფონზე რა პროცესში ჩვენ იმყოფებით, ანუ ევროკავშირის და დასავლური ინტეგრაციის გზაზე, შეტევა დემოკრატიზაციაზე პირდაპირ ნიშნავს, რომ ჩვენი გზა დასავლეთისკენ, ევროპისკენ გაცილებით გართულებული იქნება. ამ პროცესებს სჭირდება ძალიან სერიოზული არამხოლოდ აკადემიური, არამედ მათ შორის პოლიტიკური ანალიზი განხილვა და აი ამ პროცესებში ბუნებრივია უნდა ვიპოვოთ გამოსავალი. წლევანდელი კონფერენციის თემა არის ზოგადად დემოკრატიის დაღმასვლა მსოფლიოში, რადიკალიზაციის პროცესები, რაც მიმდინარეობს პრაქტიკულად ყველგან. რა თქმა უნდა, უმთავრესად ეს ყველაფერი განიხილება საქართველოს კონტექსტში იმ მნიშვნელოვანი გასაყარის წინაშე, ეს წინაშე დღეს საქართველოს დგას ეგზისტენციური გასაყარის წინაშე და ძალიან მნიშვნელოვანი სტუმრები, ძალიან ცნობილი მეცნიერები ამ მიმართულებით წაიკითხავენ თავიანთ მოხსენებებს. ვიფიქრო, რომ ეს არ არის ეს იმდენად მნიშვნელოვანი ცვლილება, რომელიც მიხელით ევროპარლამენტში, რასაკვირველია, არის ოდნავ ზრდა მემარჯვენე ძალებისა, მაგრამ ამას არ ექნება რეალურად გავლენა იმ პოლიტიკაზე, რომელსაც ევროკავშირი ბოლო წლების მანძილზე ახორციელებდა. მათ შორის ჩვენთან მიმართებით მე დარწმუნებული ვარ, რომ საქართველოსთან მიმართებით შენარჩუნო იქნება იგივე დამოკიდებულება, რომელიც აქამდე არსებობდა ევროკავშირში. ეს არის ჩვენი სუვერენიტეტის ტერიტორიული მთლიანობისა და ჩვენი ევროპული მისაღების მაქსიმალური მხარდაჭერა, რაც შესაბამისად უახლოს მომავალში გამოიწვევს იმას, რომ იმ შემთხვევაში თუ აქ იქნება კეთილინება, თუ იქნება აქ შესაბამისად ეროვნული ხელისუფლება, რომელიც რეალურად დაიწყებს და გააგრძელებს იმ პროცესს, საქართველოს ევროკავშირის გაწევრიანების პროცესს, ამას ექნება მაქსიმალური მხარდაჭერა ევროპარლამენტის მხრიდან. ამიტომ მე აქ ვერ ხედავ ძალიან დიდ საფრთხეს ჩვენთან მიმართებით. როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ დემოკრატიის გამოწვევებზე, ჩვენ ვხედავთ რადიკალიზაციის მატებას მემარცხენე თუ მემარჯვენე ძალების მხრიდან. ამ საკითხების განხილვით ეს კონფერენცია იმით იქნება მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ გავაანალიზებთ ყველა ამ გამოწვევას და დავსახავთ გზებს, რომლებიც დაეხმარება აქ მყოფთ და ჩვენს საზოგადოებებს, რომ დავძლიოთ პრობლემები. თავად კონფერენცია ძალიან კარგად ორგანიზებულია და ვფიქრობ, რომ ნაყოფიერი შეხვედრა გამოიღებს თავის შედეგს. ჩვენ ვიცით, რომ საქართველო ახლა თავისი უახლესი ისტორიის გადამწყვეტ მომენტში იმყოფება. ეს მომენტი ასევე გადამწყვეტი მნიშვნელობისაა მსოფლიო ისტორიისთვისაც. ეს ყველაფერი ერთმანეთთან კავშირშია. ეს კავშირები გამოკვეთილია მიმდინარე პროცესებით. ეს მტკივნეული პროცესები სწორედ საქართველოდან დაიწყო რუსეთმა 2008 წელს ომით. შემდეგ 2014 წლიდან კი უკრაინაში ომით გაგრძელდა. 2022 წლიდან ყოვლა წარმოუდგენელ სამხედრო აგრესიას ვხედავთ. ის პროცესები კი, რაც თქვენი ქვეყნის შიგნით ახლა მიმდინარეობს, გასაგებია, რომ გამოწვეულია რუსეთის ფაქტორით. თქვენი ქვეყანა რუსეთის წინაშია. თქვენი ქვეყნის ევროკავშირში ინტეგრაცია კი ერთ-ერთი მთავარი გზაა თავის დაღწევის ამ რუსული გავლენებისგან. ეს პროცესი ევროკავშირში ინტეგრაციის ჩვენ გავიარეთ პორტუგალიაში. ამიტომ დემოკრატიულ განვითარებას ალტერნატივა არ აქვს. კონფერენციის ბოლო ნაწილი დაეთმობა მგვალ მაგიდას, სადაც ისაუბრებენ კონკრეტულად საქართველოზე და საქართველოში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით და მომავალ საპარლამენტო არჩევნებზე.